ევროკავშირის ელჩი საქართველოში ფილიპ დიმიტროვი ქართული ოცნების ქუთაისის ოფისს ესტუმრა. შეხვედრა დახურულ, კარს მიღმა შედგა, რომლის დასრულების შემდეგ დიმიტროვმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია წინასაარჩევნო პროცესის მონიტორინგი. ელჩის თქმით, მომავალი არჩევნების სახით საქართველოს სერიოზული გამოცდის ჩაბარება მოუწევს. დარწმუნებული ვარ, რომ არჩევნები საქართველოში საინტერესო და დემოკრატიულად ჩაივლის. იქნება დაძაბულობა, რადგან უნებები დიდია. დარწმუნებული ვარ, საქართველო წარმატებით ჩააბარებს იმ გამოცდას, რომელიც მას მომავალში არჩევნების სახით ელის. ბატონმა ელჩმა ხაზი გაუსვა იმას, რომ იგი ხარს უჭერს საქართველოს ხალხს, საქართველოს სახელმწიფოებრიობას და არა რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფსა და პოლიტიკურ პარტიას. ისიც აღნიშნა, რომ ძალიან ბევრი დამკვირვებელი იქნება ევროპიდან მოვლინებული, მსოფლიოდან მოვლინებული ჩვენთან და დაგვეხმარებიან იმაში, რომ არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულად და შედეგები იყოს ადეკვატური.